მოგესალმებით. მოდი ვნახოთ რა ხდება ახლა თქვენს პირად ურთიერთობაში. პაუზაა თუ დასასრულია. მოდი ვნახოთ ჯერ რა ენერგიებში ხართ თქვენ. რა ენერგიებში არის ახლა ის, ვინც ამ ვიდეოს უყურებს. რა ენერგიებში არის თქვენი პარტნიორი და რა ხდება თქვენ შორის. და შემდეგ კითხოთ პაუზაა ეს მდგომარეობა თუ დასასრულია. რა ენერგიებში ხართ თქვენ? თქვენ ახლა იცით როგორ ენერგიებში ხართ? შესაძლებელია ძალიან გული გტკიოდეთ იმ სიტუაციაზე, რაც თქვენ შორის მოხდა. აი იცი როგორ? აი თითქოს ძალიან გულდაწყვეტილი ხართ და ძალიან გულნატკენი ხართ. ძალიან ბევრ ენერგიას და ძალიან ბევრ ემოციას ხარჯავთ ამაზე ფიქრშიც. აი ზოგჯერ თითქოს როგორ იცი? ანუ ზოგჯერ შეიძლება ფიქრობდეთ საკუთარი თავი თვითონ ჩავიგდე ამ დღეში. და ის როგორ ენერგიებშია, იცით? ეს არის გაურკვეველ სიტუაციაში, მინდა გითხრა, რომ ისიც ძალიან ცოტა ისეთ ენერგიებშია, რომ არ იცის საით წავიდეს, რომელი გზა აირჩიოს, რა გააკეთოს, ანუ ურესურსობა ჭირს. და რა ხდება ახლა თქვენ შორის? თქვენ შორის ის ხდება, რომ თქვენ უფრო სწორად შესაძლებელია ელოდებით, როდის მოვა, როდის გამოჩნდება და როდის ექნება ანუ მოქმედება როდის ექნება და ის კიდე რაღაცას ელოდება, რომ იმოქმედოს და გამოფხვრიდეს, რას ელოდება, არ ვიცი. ისიც თქვენ გელოდებათ, იცით? რაღაცას ელოდება, ალბათ როდის დამშვიდდებით, თქვენც თვითონაც როდის დამშვიდდება, ლოდინით ნამდვილად გელოდებათ, თითქოს გზას გახურებს ისია, მაგრამ ერთი სული აქვს მოვიდეს თქვენთან. თქვენ შორის ნამდვილად სიყვარულია და ნამდვილად არ არის ეს დასასრული და ეს არის პაუზა, აუცილებლად დაბრუნდება. გისურვებთ წარმატებას.